მოგესალმებით, მეგობრებო, უნდა გავაგრძელო ვენერას ციკლი ნიშნებში, როგორ ვლინდება პირად რუკაში ვენერა, როდესაც ზოდიაქოს ნიშნებში ხდება, წინა პირველი ვიდეოსა, როდესაც ნახევარი ნიშნების გავიარეთ, შესავალში ვრცლად ავხსენი, რა არის ვენერა, რა ფუნქციები აქვს ჩვენ პირად რუკაში, რა ემოციას იძლევა, რა ენერგიას იძლევა, შეგიძლიათ ნახოთ ეს ვიდეო, შესავალში ვინც ახლა შემომიერთდით. ისე კი ვენერა ქალწულამდე გავიარეთ, სახლებსაც ასე თუ ისე და გარკვეულწილად ასპექტებსაც ვშლი ამ ვიდეოში, რომ კიდევ უფრო გასაგები იყოს ფსიქოლოგიურ ემოციურ დონეზე თქვენთვის რა არის ვენერა ზოგადად, როგორ მუშაობს თქვენ პირად რუკაში და არ არის მარტო ნიშანზე, ნიშანი გამოხატავს მთავარი ფუნქცია პლანეტა, როგორ გამოხატავს ნიშანში თავს, მაგრამ მნიშვნელოვანი არის სულ ვამბობ მაგას ასპექტები, მნიშვნელოვანი არის რომელ სახლში არის, როგორი პლანეტარული მდებარეობა აქვს სხვა პლანეტას ვენერასთან მაგალითად და აი ამის მიხედვით შეგვიძლია დავინახოთ ადამიანის გრძნობადი მხარე როგორი არის, ხო? ახლა წინაზე ჩავშალეთ ვენერა ქალწულის ზოდიაქოში და ახლა უნდა გადავიდეთ ვენერა სასწორში, როგორ ავლენს თავს და საერთოდ ახლა ვენერა სასწორში წაკორაში ეს არის დომინანტი ძლიერი თავის სფეროში არის, ხო? და ქალური ენერგია, რადგან არის ვენერა ახლა ჩვენთან ქალური ენერგეტიკა, მთავარი ქალური არქეტიპი ეს არის კურო. შესაბამისად ვენერა კუროში, ძალიან კარგად ესე გრძნობს თავის თავს, ან თავის ფუნქციას ასრულებს ამ ნიშანში. სასწორი ცოტა სხვანაირად არის, იცით, სასწორს ახასიათებს, მიუხედავად იმისა, რომ ძლიერია აქ და თავის ფუნქციაში კარგად ის. კუროსგან განსხვავებით სასწორს ახასიათებს შინაგანი ესტეტურობა, სილამაზისკენ სწრაფვა, ეს ვენერა გარკვეულწილად ძალიან არის ბალანსზე და ჰარმონიაზე ორიენტირებული. ოღონდ იცით რა არის აქ საინტერესო, რომ თვითონ სასწორი ეს არის შედარებით, აი სულ მუდმივ ბალანსში რო უნდა ადამიანს იყოს, აი შედარებით ნაკლებად მგზნობიარე არის ესეთი ვენერა, უფრო მგზნობიარე იმას კი არა, რომ ახლა სიყვარული არ შეუძლია. აქ უფრო სხვა რაღაცას ვამბობ, რომ იმდან მნიშვნელოვანი არის მისთვის ბალანსი და ჰარმონია, რომ შეიძლება ცოტა შეზღუდოს მაგალითად ემოციების გამოვლენა, იმიტომ რომ საჭირო არის ურთიერთობაში ბალანსი მაგალითად, საჭირო არის იყოს სულ გაწონასწორებული ეს ვენერა. ხო? და სულ მნიშვნელოვანი არის მისთვის ჰარმონია იყოს, აი ეს ან დრამა არ იყოს ზედმეტი ურთიერთობაში გააჩნია იქაც მდებარეობას, ახლა უკვე მთლიან სურათში როგორ არის, შეიძლება პლუტონი მთვარესთან აყავს ადამიანს და უკვე ემოციური, ინტენსიური პლუტონიანური ენერგია იყოს და ვენერა გარკვეულწილად აქ შეიძლება ესე ვერ დავიჭიროთ, ხო? და იქ სხვა მთლიან რუკაში სხვა გავლენები ჩანდეს. უბრალოდ უშუალოდ გრძნობებს როცა ვეხებით ვენერას სასწორზე, ეს ადამიანი ძალიან მომხიბვლელი შეიძლება იყოს, ან მომხიბვლელი ასევე მანერები ქონდეს, ახლა წინაზეც ვთქვი, მეშვიდე სახლშიც იგივე არის. შეიძლება მისთვის მნიშვნელოვანი იყოს ესტეტური მხარე ადამიანის, ანუ მისთვის ემოციურად გრძნობები მოდის, როცა რაღაც ესეთ დახვეწილ მანერებს, დახვეწილ ენერგეტიკას, დახვეწილ გარემოს ეხება. პიროვნებაში უნდა ხედავდეს ის ძალიან ისეთ ჰარმონიულ, ესტეტურ სილამაზეს. სილამაზის იდეალიზირება არის, ხო, ვენერას სასწორში და მათშიც არის ეს, აი ეს შინაგანი ესტეტიზმი ვენერას სასწორებს, აი იქნება მაგალითად იქ ვენერა მეშვიდე სახლში, შინაგანი ესტეტიზმი ისედაც აქვთ. და შინაგანი ჰარმონიისკენ სწრაფვა, დიპლომატიურობა ძალიან დიდი და ასევე სილამაზეც, სხვათა შორის არა ქალწულისთვის დამახასიათებელი სილამაზე, ეს სასწორს უფრო ისეთი შარმი აქვს, უფრო შეიძლება ძალიან ისეთი ლამაზი, გემოვნებიანი ჩაცმა იცოდეს ადამიანმა, ან მიხრა-მოხრა ჰქონდეს ძალიან ესტეტური და ლამაზი. შეიძლება ხელოვნების სფეროში იყოს მაგალითად აქტიური ეს ადამიანი, იმიტომ რომ ვენერა ეს არის ამავე დროს ჩვენ ნიჭი და უნარები, ხო? ეს სხვა წინა ზოდიაქოებსაც რო შეხედოთ, აი ეს გაითვალისწინეთ, რომ შემოქმედებით ნიჭს და უნარებს იძლევა. და ამიტომ სასწორი ჩვენთან ეს არის ხელოვნების სფერო, ეს არის შემოქმედებითობა, ეს არის აი ცხოვრებას უყურებს ადამიანი როგორც ხელოვნება, ხო, რომელიც რაღაც სილამაზე უნდა დათესო, სილამაზე უნდა შემოიტანო. აი ეს აქ ვენერა სასწორს ძალიან გამოკვეთილად და სხვათა შორის მომხიბვლელები არიან პარტნიორულ ურთიერთობებში, იმიტომ რომ ვენერა იძლევა რომელ სფეროშიც არ უნდა იყოს მომხიბვლელობას, ესტეტურობას და სილამაზეს და მათში აი ეს ქალური არქეტიპი
რაღაც ესთეტიზმის და სილამაზის, ხო? ისე ძალიან შარმიანად ჩანს, ძალიან ეფექტურად ჩანს მაგალითად და პარტნიორებში, ასევე მეშვიდე სახლში როცა არის ვენერა, პარტნიორებში ადამიანი როგორც ვენერას ტიპაჟი, ან ვენერას ეძებს პარტნიორში, მოდით ესე ვთქვათ, ენერგეტიკულად და მეშვიდე სახლიც იგივე არის ვენერას ეძებს პარტნიორში, სასწორით და მეშვიდე სახლიც ესე მუშაობს, ხო? ვენერას ეძებს, რას ნიშნავს? მე გრძნობებში გადავდივარ, როდესაც აი აქ რაღაც ერთ ტალღაზე ვზივართ, შეთანხმება არის, ერთნაირად დაბალანსებულად გრძნობთ თავს, ხო? აი ვერძი ვენერა თუ დომინანტი არის და მე ჩემთვის მინდა და მომინდა, მომეწონა და უკვე უნდა დავიპყრო, ან მოვიპოვო, ვენერა სასწორი ცოტა სხვანაირად არის. ეს არის აი შვიდად დინჯა დაელოდება მაგალითად, ეცდება საზღვრები არ დაარღვიოს პარტნიორის საზღვრები, სასწორის თემა არის საერთოდ და ძალიან მნიშვნელოვანი არის ვენერა სასწორისთვის საზღვრების თემა. გრძნობების გამოხატვა შეიძლება სასწორის სხვა ნიშნებში, სხვა პლანეტებში ყავდეს სასწორში და იქ საზღვრები სხვა მნიშვნელოვან წერტილში იყოს, ხო, ჩვენთვის, მაგრამ ვენერა ეს გრძნობები არის და ამიტომ პირად ურთიერთობებში ადამიანისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის საზღვრები, ზუსტად ეს ხდის მათ მომხიბვლელად, აი საზღვრების შეგრძნება, ეს შინაგანი კულტურის შეგრძნება, რომ აი მოდი ისე ვიურთიერთებ ადამიანთან, რომ ან ძალიან არ შევაწუხო, ან რაღაც არ ვეუხეშო, ანუ მის საზღვრებზე ფიქრობს ხოლმე ეს ვენერა და ამით ხდებიან მომხიბვლელები, ხო? მეშვიდე სახლი უშუალოდ პარტნიორი არის და აქ უკვე ჩვენთან ჩანს, რომ აი როგორი ხალხი მოდის ამ ადამიანის ცხოვრებაში, მეუღლე იქნება, ზოგადად ხალხი როგორები მოდიან, ვენერას ტიპაჟები, აი ამას ვამბობთ ხოლმე, ხო? ვენერასეული ხალხი მოდის, ან მე მომწონს ვენერას ტიპაჟის ხალხი და ვენერას ტიპაჟი შეიძლება იყოს ადამიანი კომფორტულად, მატერიალურად კომფორტულად ცხოვრობდეს, შეიძლება იყოს ხელოვნების სფეროში, შეიძლება იყოს რაღაც ესეთ აი კარგად აი ისე რომ გამოხატავენ თავს მაგალითად, რომ აი კომფორტული, ძალიან ემოციურად სტაბილური საზღვრებს რო იცავს, ესეთი ადამიანები მოდიან ჩემთან. აი შეიძლება ესე ვთქვათ, ვენერა აქ მეშვიდე სახლის შემთხვევაში, ხო? აი ეს შტრიხი ამ ვენერასთან ძალიან შემოდის. მნიშვნელოვანი არის ახლა სხვა ასპექტები, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს უკვე მძიმე ასპექტები რო შემოდის ვენერას სასწორთან, ეს შეიძლება იყოს განცდა, რომ მე მინდა ეს ყველაფერი, მაგრამ არ მეძლევა. ან შეიძლება მე ძალიან ბრაზდები ამ ყველაფერზე, რომ ის არ მეძლევა, ის ესთეტიზმი მინდა, ის ემოციები მინდა მივიღო და უბრალოდ ვერ ვაღწევ ამ ყველაფერს, ხო, რაღაცა მიშლის ხელს მაგალითად. ჩემმა კატამ ჩამოიღო კარები, სანამ არ გაუღე. ვიცია დაპაუზება. კარებზე აქეთ შეგეთ თუ არის გარეთ და გარეთ არ შეგეთოდა და სულ ამის კარების გაღებაში ვართ. და ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ამ სასწორისთვის მნიშვნელოვანი მხარე არის, რომ მე ეს მინდა და ნეგატიური ასპექტები ამის საშუალებას არ მაძლევს. ჰარმონიული ასპექტები ნიშნავს, რომ ეს ყველაფერი მე მაქვს და შეიძლება რაღაცები არ მოდის, რაც მე მინდა, მაგრამ პრობლემა არ არის. მე მაინც ემოციურად კარგად ვცნობ თავს, ხო, თვით გამოხატულად ვცნობ თავს. ეს არის პოზიტიური ასპექტები, თორე იმას კი არ შეშ რომ ყველაფერი ოკეი ექნება ადამიანს. უბრალოდ ის თვით გამოხატვა არ გადამიყირავ ახლა ეს. თვით გამოხატვა გარკვეულწილად ესეთი არის, რომ აი ეს უნდა განახოთ, აი ეს მაიმუნი ბავშვი ეს ხოლიკანი. და აი აქ ამას აქვს მნიშვნელობა, რამდენად შეუძლია ადამიანს მაგალითად მიუხედავად რეალობისა კომფორტულად და კარგად იგრძნოს თავი. რამდენად შეუძლია ტრამვა არ მიაყენოს თავის თავს, მაგალითად, თუ რაღაც ისე არ მიდის გრძნობებში, მაგალითად, არ მიდის ისე კარგად აქ მომიცუცქდა. და ეს არის ვენერას სასწორის ფუნქცია. დააკვირდით თქვენ ვენერას, მაგალითად, აქ ერთი ცოტა ზოგჯერ სიცივეც იცის, მაგალითად, შინაგანი, აი ამ ზუსტად რასაც გეუბნებით, ბალანსის გამო და ფორმაზე ძალიან დიდი აქცენტი და ყურადღება. მაგალითად, ჩემთვის მნიშვნელოვანი არის ლამაზი პარტნიორი, მიხრა-მოხრა კონდეს, აი რაც გითხარით, ვენერა, კუროს შემთხვევაში მაგალითად, ხო, რომ აი მისთვის მნიშვნელოვანი არის რაღაცა ის ეწის რაღაც, ოღონდ კუროს განსხვავება ის არის, რომ მას ნატურალური უყვარს ყველაფერი, ანუ ბუნებრივობა და სასწორი არ არის ნატურალური, ეს არის აი
ყველაზე აი სილამაზის სფეროში ყველაზე თანამედროვე რაც კი შეიძლება იყოს, ანუ ეს ესთეტური მხარე მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის. სხვათა შორის სილამაზის სალონები, ესთეტიკური ცენტრები, აი ეს გამაახალგაზრდავებელი თუ გამოჯანსაღებელი პროცედურები, რომელიც სილამაზესთან არის კავშირში, ვენერა სასწავლის თემა არის და როცა სასწავლში აყავს ადამიანს ესე აქტიური პლანეტები, ძალიან ინტერესდებიან ესეთი სფეროთი განსხვავებით ვენერა კუროსგან, მაგალითად ხო? და განახოთ აქ როგორც ის. ხო და ეს ამოვწურეთ ეს თემა. ეხლა ძალიან საინტერესო მდებარეობა, თუმცა ყველა საინტერესო მდებარეობა არის, ყველას თავისი შარმი აქვს, ყველას თავისი ხასიათი აქვს და საინტერესოობა აქვს. თუმცა ერთ-ერთი მეგობრებო, აი ხო ვამბობთ, რომ ვენერა სასწორში, კუროში დომინანტია, კარგად გრძნობს თავს, ვენერა თევზებში კარგად გრძნობს თავს. ძალიან რთულად ავლენს თავს ვენერა მორიელი ზოდიაქოში და მერვე სახლში. ბევრი ალბათ ვისაც გააქვთ ეს მდებარეობა, წაგიკითხავთ, რომ ეს რაღაც ცუდი არის, ეს ნეგატიური ემოციები არის. აი ხა სინამდვილეში როგორ მუშაობს ეს ვენერა, შემიძლია აგიხსნათ, ძალიან გავს პლუტონთან. სხვა ვენერა რო იყოს სხვა ნიშანში, პლუტონთან ასპექტირებული ვენერა ძალიან გავს იგივე აი ამ წრეს, ხო, რაზეც ახლა ვლაპარაკობთ, მაგალითად, რაც არ უნდა იყოს პლუტონი რო შემოდის. ან ვენერა მორიელი არის, ან მერვე სახლის გავლენა არის, უკვე აი ეს თემატიკა მორიელური იტრიალებს. ესე იგი, მორიელი არის მეგობრებო, ახლა მარსიანული ენერგია, ხო, ბრძოლა, ომი, მოპოვება, სიღრმე, ემოციები, ხო, აი ღრმა ემოციები, ან ყველაფერი, ან არაფერი, ხო? აქაც მნიშვნელოვანი არის ადამიანში ეს მეგობრებო როგორ ვითარდება. ერთში შეიძლება მივიღოთ ვენერა მორიელი, რომელიც აი თავარი ინტერესი არის აი მხოლოდ სექსუალური კავშირები კონდეს და აი მეტი არაფერი არ აინტერესებს, მაგალითად, იქ ვენერა მერვე სახლიც მასე შეიძლება ვლინდებოდეს. ზოგი შეიძლება იყოს, რომ თავარი ინტერესი არის ღრმა ემოციური კონტაქტი და მათთვის მხოლოდ პირადი ურთიერთობა ეს ემოციის გარეშე აბსოლუტურად მიუწვდომელი არის, ანუ არ აინტერესებთ ესეთი. ქალებთან უფრო ვლინდება ხოლმე ვენერა მერვე სახლი იქნება თუ მორიელში, რომ მე შიში მაქვს მიტოვების კაცებთან მაგალითად, აი ან ჩემი უნდა იყოს ბოლომდე, ან უნდა მეჭიროს, ან საერთოდ არ მინდა ესეთი მამაკაცი. მერვე სახლში განსაკუთრებით შიშები შემოდის, პირადი ურთიერთობების შიშები შემოდის. თუ არის ვენერა და ნუ ცოტა ნეგატიურ ასპექტში აქ შეიძლება შემოვიდეს ის, რომ მე ემოციურ კავშირში, სულ პარტნიორის ემოციებზე ვარ ორიენტირებული, მაგრამ მე ჩემ ემოციებს ვერ ვამუშავებ. ხო, ჩემი ემოციები არ არის ესე პარტნიორთან კონტაქტზე, ან შეიძლება პირიქით იყოს манипуляტორი, კაცებს უფრო აქვთ ხოლმე ეგ ვერსია, манипуляტორი, რომ მე მინდა მძაფრი შეგრძნებები პირად ურთიერთობებში და აი ვენერა მორიელი კაცი იქნება თუ ქალი თუ მერვე სახლელი ვენერა, მათ აინტერესებთ უფრო ისეთი საბედისწერო ურთიერთობები, ცოტა სახიფათო ურთიერთობები, სამკუთხედებს და რაღაცებს რო ეძახიან ხოლმე. აინტერესებთ მიუწვდომელი პარტნიორები, რომელიც ნუ არ შეეფერება და აი ამ ემოციურ ტანჯვაში და აბა მოვწონვარ, არ მოვწონვარ და აი ამ ჭიდილში იყოს მაგალითად, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი ემსახურება შინაგან უნდობლობას გრძნობებში გარემოსთან. იმიტომ რომ მორიელი მაინც აი ცოტა ესეთი იჭვიანი მესაკუთრე ღრმა ნიშანი არის. იცით როგორი აქ მორიელს, მორიელი არის ენერგეტიკულად რო ავიღოთ, ეხლა სუბტაუდიდიკო. ენერგეტიკულად რო ავიღოთ, მორიელის ენერგია არის სხვებთან, აი როგორც თევზებმა იცის, აი მთლიანად რო ავითქვიფე სხვების ენერგეტიკაში და მთლიანად რო დავიკარგე სხვებში, მორიელსაც ეს უნდა რომ რაღაცნაირად შევიდეს სხვების ენერგეტიკაში, აი სხვების ტკივილსაც რო გრძნობს, სხვების ემოციებსაც რო გრძნობს და საბოლოო ჯამში ეს საერთო ხდება. აი ჩემი შენი რო უკვე აღარ არის განსხვავება და ყველაფერი ერთნაირად განიცდება. აი ეს არის მორიელის თვითონ მთავარი. აქედან მოდის ეს სიღრმე, ეს მესაკუთრეობა, ეს შინაგანი, თქვათ, მიდრეკილება იმისკენ, რომ აი წყენები, ან აი ძაფრი შეგრძნებები. აქედან მოდის, რომ თვითონ მორიელური ენერგეტიკა ეს არის, რომ სხვების ენერგეტიკულ ველთან მე მთლიანდები და ჩემი შენი უკვე აღარ გაყო არაფერმა. აი მაგალითად კლასიკური ფორმულა არის მერვე სახლი იქნება ეს თუ მორიელი,
ოჯახი რო ერთად ცხოვრობს და ოჯახის ფული არის. ცოლისთვის კვრის ფულიც თავისი ფული არის, სიტყვაზე ან თავისი ფულიც, ხო? ეს მორიელური იმპულსი არის, ან საერთო ქონება, საერთო რესურსები და აქ აღარავინ აღარ ითვლის იდეაში, ხო, ვისი რა არის? აი ეს იმპულსი არის მორიელური და წარმოგიდგენთ, ახლა ვენერა რომ ანდარეს, ხო, მე მინდა ემოციურად სხვის ენერგეტიკასთან ისე ვიყო როგორც ჩემთან და სხვისთვის მე ვიყო როგორც მისი ენერგეტიკა. და ეს ახლა რაც არ უნდა მსგავსი რუკები ქონდეს ადამიანს, შეუძლებელი არის და არც არის საჭირო, ხო, ესეთი ღრმა კავშირი, ესეთი ღრმა ენერგეტიკული გადატვირთვა, მოდით ესე ვთქვათ, ხო? და იქ შემოდის უკვე შიშები, იქ შემოდის უნდობლობა, იქ შემოდის ისეთი შიში, მე ვესახვენერას განსაკუთრებით ახასიათებს ეს, რომ აი არ მჭირდება ეს პარტნიორი, მაგრამ მაინც მიჯაჭვული ვარ მასზე, ხო? იმიტომ რომ აი ეს იმდენად შიში არის, რომ მე სადღაც სხვისი ენერგიის, სხვისი ემოციის გარეშე რომ დავრჩე, მე რა უყვამ ჩემ ემოციებს, რომ შეიძლება აი მივეწებო ისე დესტრუქციულ ურთიერთობას, რომელიც მე ემოციურად აქ ცარიელი ვარ საერთოდ და არ მჭირდება, ხო? აი ეს დილემები ზოგადად ვენერა მორიელს აქვს ქალებისთვის მაგალითად ძალიან კარგი კარიერული ენერგია არის, აი სადაც ბრძოლა არის საჭირო, სადაც რაღაც ფსიქოლოგიურად ხელების გადაგრეხვა არის საჭირო, ხო? აი ესეთ რაღაცებში ვენერა მორიელი ქალი ძალიან ძლიერი არის, ძალიან შარმიანი არის, ძალიან დიდი სექსუალური ენერგია აქვს. მე თუ მკითხავთ მარტო მაგაზე არ არის, ყველას თავისებური აქვს. ვინ როგორ გამოხატავს, მინახავს ვენერა მორიელი, რომელიც საერთოდ დაბლოკილი აქვს ყველანაირი სექსუალური ენერგია. უბრალოდ პოტენციურად ეს სექსუალური ენერგია რა არის, ხო? მე მინდა რაღაცნაირად ერთად ვიყო, აი სხვა ადამიანთან ერთად ვიყო, ხო? და აი ეს ქმნის რაღაც აი ძლიერ მიჯაჭვულობის სურვილს, მოდით ესე ვთქვათ, ხო? როცა არის პლუტონთან ვენერას კავშირი, აი ჰარმონიული ასპექტი რო ავიღოთ, მაგალითად ვენერა პლუტონის, ხო? ძალიან განსხვავდება ნეგატიური ასპექტისგან, მე ადრე მაქვს ამაზე ჩაწერილი ვიდეო. იგივე ემოცია შემოდის, სულ რო ვენერა თევზებში იყოს და აქ რო პლუტონი შემოდის, უკვე არის მძაფრი ემოციების სურვილი, სიღრმის სურვილი და თუ არის ჰარმონიული ასპექტი, მე მაქვს ეს ვენერა პლუტონის ჰარმონიული ასპექტი და აი ჩემთვის მაგალითად ყოველთვის წარმოუდგენელი იყო აი ესეთ დრამებში რო არიან სასიყვარულო ურთიერთობებში ან ტელეფონებს რო იმაშვებიან პარტნიორის მაგალითად ან სხვის ცხოვრებაში რო ძალიან შედიან თუნდაც მეუღლის ხო ან საყვარელი ადამიანის ხო აი ეს ტრიგონს და ჰარმონიულ ასპექტს არ ესმის იმიტომ რომ მისთვის აი ეს გრძნობები და ტრანსფორმაცია ხო ემოცია და ტრანსფორმაცია აი ეს იმდენად ჰარმონიულად არის რომ მას არ ჭირდება მისთვის წყალებში ეს სუსტი პარტნიორი არის რომელიც ან ეჭვიანობს ან შენსაზღვრებს ლახავს მაგალითად და ეს არ არის მესაკუთრე ენერგია ეს არის უფრო ღრმა ინტენსიური ემოციები სიღრმე შინაგანი ოღონდ აქ არ უნდა იყოს ძალადობა არ უნდა იყოს აგრესია არ უნდა იყოს დაჭერა ისე რომ ვთქვათ პარტნიორისგან ესეთი ვენერა პლუტონთან ერთად აუცილებლად წავა მერე ურთიერთობიდან ოდნავ მაინც იქ დაძაბულობას და აი რაღაც საეჭვიანო დრამას დაინახავს ის უბრალოდ იქიდან წავა ხო უნდა ღრმა ურთიერთობა ოღონდ ეს თავისუფალი ურთიერთობა უნდა იყოს არ უნდა იყოს შემზღუდველი რაღაც მანიაკალური აკვიატება რომელიც ვენერა პლუტონის ჰარმონიული ასპექტისთვის ეს არის დაბალი ციფრება ხო და ვენერა ეს არის მე ცნობებში როგორ გამოვხატავთ აი ნეგატიური ასპექტი ეს არის კომპლექსები როგორც წესი ტკივილი და სიყვარული ერთად არის პლუტონის თუნდაც შეერთების მხრივ ან კვადრატურა ოპოზიციის მხრივ ტკივილი მე უნდა ტკივილი ვიგრძნო ურთიერთობებში ან მე დანაკარგები უნდა ვიგრძნო და აქაც ჩაბღაუჭება ხდება ძალიან პარტნიორზე ძალიან დომინირების მცდელობა ან მონავხდები პარტნიორის ახასიათებს სხვათა შორის მერვე სახლელ ვენერასაც და ვენერა მორიელსაც აქვს პოტენციალი ამ ენერგიის ან მონავხდები ურთიერთობის ოღონდ რეალურად რო ჩაუღრმავდე მჭირდება არ ვიცი უბრალოდ აკვიატება იცის მორიელმა აი რო გავჭედავთ და ავიკვიატებთ რაღაც სიტუაციას ეს იცის პლუტონი მორიელი მერვე სახლი ეს ერთი
ენერგია არის, ხო? აი ამ აკლიატებაში ზოგჯერ მიდიან ხოლმე, ეს შეპყრობილობაში მიდიან ამ ასპექტის ხალხი, ოღონდ არ არის აუცილებლობა, ხო გონებით ზოგჯერ საერთოდ ბლოკავს ადამიანი ამ პირად ცხოვრებას და მიდიან კარიერაში, ბიზნესში, მაგალითად აი კამალა ჰარისზე ადრე ვთქვი, რომ პლუტონიანური ვენერა ყავს, პლუტონი ვენერა შეერთებაში მურიელში და ძალიან ადვილად აიღო სხვისი ფული, იმიტომ რომ ვენერა ხო ეს ასევე ის არის აი რაღაც საჩუქრები სამყაროსგან, პატარ-პატარა საჩუქრებს ვეძახით ხოლმე და აქ მისცა პლუტონმა რომ სერიოზული დაფინანსება მიიღო უცხო ხალხისგან, ხო? ანუ ვენერა მორიელი ქალები ძალიან კარგად მართავენ სხვის რესურსებს, სხვის ენერგეტიკას, კაცებსაც აქვთ ეს, მაგალითად, ესეთი მებრძოლი ქალები, სექსუალური ქალები იზიდავთ, ან მეომარი, ან მიუწვდომელი ქალები, ან დრამა უნდა იყოს ურთიერთობაში, უბრალოდ რაც ასაკი მოდის იხლებიან. ცოტა არიყავს, ხვდებიან რომ დაიღალნენ ამ დრამით და მე არჩევენ ხოლმე უკვე ისეთ ურთიერთობას, რომელშიც აი ეს რაღაცა გაწევ-გამოწევა მაინც არ ჩანს. აი ეს არის ხოლმე განსხვავება, რომ ეს მუშავდება დროთა განმავლობაში, როცა ხვდება ადამიანი, რომ არ ღირს ამ ხელა ენერგიის ჩადება. ამ ყველაფერში, თუმცა თავიდან ტკბება ამითი, აი ამ მოპოვებით, აი ამ სიღრმით, აი ამ რაღაცა ანდა დავკარგო, ანდა მოვიპოვო აი ამ სცენარში ეს ვენერა იშლება და სიამოვნებას ეკრებს. ფაქტიურად პანჯვა რო სიამოვნებას გვანიჭებს პლუტონი ვენერა დაახლოებით ეგეთი თემა არის, ხო? ან საერთოდ დაბლოკვა პირადის და საერთოდ აი ძალიან კონტროლზე აყვანა გრძნობების, იმიტომ რომ პლუტონიანური ენერგია ეს კონტროლი არის, ხო? მე ვაკონტროლებ ჩემ გრძნობებს, როგორც თვარემორიელი მე ვაკონტროლებ ჩემ ემოციებს და მე ამას არ გამოვხატავ და არცად არ ჩანს ეს მე როგორი ემოციები მაქვს. ვენერა მორიელში მერვე სახლში შეიძლება ესე იყოს, რომ მე ვაკონტროლებ და ვკეტავ რას გრძნობს სინამდვილეში. მე გვინდა კარგად აგიხსენით. დამიწერეთ მერე კომენტარებში რას როგორ რეზონირდა ფსიქოლოგიურად თქვენთან და ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი გაცნობიერებები ხოთ შეზინელა რო ხვდებით ამას და ამ ენერგიებთან კონტაქტზე რო გავდივართ და რო ვცხოვრობთ ხოლმე ამ ენერგიებს. შემდეგი არის ვენერა მშვილდოსანი, ასევე აბსოლუტურად განსხვავებული მორიელისგან. ვენერა მშვილდოსანი არის სხვათა შორის ძალიან ბევრი ჟურნალისტის რუკავ ნახე, რომელიც მოგზაურობებზე მუშაობენ, ან უცხოელებთან მუშაობენ, უცხოურ ფირმებში მაგალითად ან სხვა პროექტებში არიან ჩართულები ვენერა მშვილდოსანი. ძალიან უხდება ამ ადამიანს, ბევრი ენა თუ იცის, მოგზაურობს, დადის სხვადასხვა ქვეყნებში, არის მხიარული, არის ოპტიმისტი, ძალიან გავს ვენერა იუპიტერის ასპექტს, ხო, გარკვეულწილად, რომ მე ემოციურად ძალიან გახსნილი ვარ სამყაროსთან, მოგზაურობისთვის გარემოსთვის ძალიან გახსნილი ვარ მაგალითად, ხო, ახლის სწავლის გაფართოებისთვის ვარ მზად. და ნუ იუპიტერთან ცოტა წონის მატება მოდის, იმიტომ რომ მე გარეთ ვერ ფართოვდები, შიგნით ფართოვდები, ხო? და ეს ძალიან ხშირი არის ხოლმე ეს პრობლემა და ამიტომ თავარი არის, რომ ის სურვილები რაც შიგნით აქ ადამიანმა უნდა დაიწყოს ამის გარეთ გამოხატვა, ხო? ძალიან პოზიტიური არის ვენერა მშვილდოსანი, მაგალითად გრძნობებში, როდესაც უცხოელებთან აქვს ურთიერთობა, ძალიან ტკბება, აი შეიძლება შეუყვარდეს უფრო უცხოელები, ან უცხო კულტურის ადამიანები, ან მოგზაურები, ან სიცოცხლით სავსე ენერგიული ტიპები. აი მორიელი თუ რაღაც დრამა ქვინი არის და რაღაც ისეთი ძიმე ენერგია აქვს, ხო? აი აქ მშვილდოსანი პირიქით ძალიან გახსნილი არის სამყაროსთვის, ძალიან გახსნილი არის ემოციურად. და სხვათა შორის ძალიან ხშირად უმართლებთ, ახლა ძალიან ბევრი ვენერა მშვილდოსანი ვიცი, აი უცხოეთი მოიარეს, მაგალითად ვიღაცებმა დაპატიჟეს. ძალიან ბევრი მყავს, მე ადრე ევროპაში რო ვცხოვრობდი, სულ პატიჟებდი ხოლმე ხალხს, ზოგი ნაკლებად ნაცნობი, ზოგი ძალიან ნაცნობი და ვენერა მშვილდოსნები იყვნენ ხოლმე მე რო ვაკორდებოდი ხოლმე, აი ისეთი ის არის ეს ვენერა რა, რომ აი ყოველთვის ჩდება ისეთი სიტუაცია, რომ ან უცხოეთში გაფრინდეს და დაისვენოს კარგად, მაგალითად, ან იმოგზაუროს ბევრი, ხო? აი შეიძლება даже არც კი კონდეს ამის შემოსავალი, აი სხვებისგან მოსდიოდეს. მე-9 სახლშიც იგივე არის ვენერა, ხო? ან ძალიან უხდება ადამიანს, როცა ან აუდიტორიის წინაშე დგას, ან რაღაცა ისეთ აი მოგზაურობები უფრო არის ხოლმე, მაგალითად ტურისტულში არიან ხოლმე ესეთ ხალხი, ანუ ვენერა არის ის შარმი, რა სფეროშიც რო შევდივართ, ის შარმი აქტიურდება.
აი ესეთი რამ არის, ხო? და მშილდოსანი ეს დიდი გაფართოება, დიდი ოპტიმიზმი არის, სწავლა ან უნივერსიტეტები ან რაღაცები ძალიან უხდებათ, ძალიან უყვართ და შინაგანად ეს ადამიანი აი რაც უფრო ისეთი პერსპექტივები აქვს ან მოგზაურობის ან რაღაც ისეთი გარემო არის, სადაც ბევრი ახალი რაღაც უნდა ისწავლოს, უნდა განვითარდეს, იქ უფრო ტკბება ეს ვენერა, იქ უფრო ემოციურად, აი გრძნობებში ძალიან თავდაჯერებული და ძალიან ბედნიერი ხდება, მას იღბლიანი გარემო ჭირდება ვენერა მშვილდოსანს. ის იშლება, როცა გარემო არის ძალიან პოზიტიური, ოპტიმისტური, იღბლიანი. აი აქ იშლება განსხვავებით ვენერა მორიელისგან, იქ დარქები უნდა იყოს, იქ რაღაც ჩაკეტილი ემოციები უნდა იყოს, გასაკურნი ემოციები უნდა იყოს, დაბლოკილი ენერგიები უნდა იყოს, იქ იშლება. მშვილდოსანი ეგეთი არ არის, მას პირიქით ბედნიერება, პოზიტივი ოპტიმიზმი ჭირდება, მას არ აინტერესებს ახლა ვიღაცა თავისი დრამებით, ხო? ამასაც მიაქციეთ ყურადღება. ვენერა თხიცქაში კლასიკურ ასტროლოგიაში არ გვიყვარს, ჭყალებში ვამბობ ამას, იმიტომ რომ ნახეთ, თხიცქა ხო სატურნული ენერგია არის და თხიცქა ეს არის ჩვენთან საკმაოდ თავშეკავებულობა, ხო? ეს არის მარტოობის ენერგეტიკა, ეს არის თავშეკავებულობა, ეს არის როცა მე შინაგანად ჩაკეტილობა მაქვს, რომ მე შინაგანად მინდა ვიშლები ემოციურად, რაც უფრო სერიოზულ გარემოში ვარ, რაც უფრო სერიოზულად გამოვხატავ ჩემ თავს. ხო, ანუ ჩემი შარმი, ჩემი სერიოზულობა არის. ხშირად ვენერა თხიცქებს ნახავთ სერ, ან შარვალ კოსტუმში, ან კაბა კოსტუმში, ან სერიოზული ჰაბიტუსით და კლასიკურ, აი უხდებათ, აი თანამდებობის ჩაცმის სტილი მაგალითად, ხო, აი ესეთი ფორმა უხდებათ ხოლმე და შინაგანათაც ესეთები არიან. ვენერა თხიცქას ვერ მოხიბლავს მამაკაცი, რომელიც ან ავტორიტეტი არ არის, ან გავლენიანი არ არის მაგალითად, ან იგივე ხომ თარეთ თხიცქაზე როცა ვლაპარაკობთ, ხო, მას ემოციური კონტაქტი აქვს, როგორც კი იქ რაღაც სერიოზულ გავლენებზე არის გარემო გავლენებზე არის. ამიტომ ძალიან მეათე სახლში თუნდაც ვენერა ადვილად იშლება სამსახურში, კარიერაში, რაც უფრო მაგალითად მას თავაზობენ უმფროსობას ან ხელმძღვანელობას. კლასიკური ფორმულა არის ვენერა მეათე სახლში, როცა შეიძლება განათლება არ მაქვს არაფერი, უბრალოდ ჰაბიტუსით ისე მოვეწონე უფროსობას, რომ ამიყვანეს, ხო? და ან დამსვეს რაღაცა ისეთ კარგ სამსახურში, რომელიც განათლებით შეიძლება მაინც არ მეკუთვნოდა. ანუ უხდებათ ეს თხისრქული გარემო, ესე იგი ჩვენ რო ვამბობთ, რომ ცუდი ვენერა თუ კარგი ვენერა, გააჩნია სად მოხვდებით, თუ ვიყენებთ ამ ვენერას ენერგიებს, მაშინ მშვენივრად შეიძლება ეს გამოყენებულ იქნას. უბრალოდ ცოტა გვიან მოდის ეს ემოციური გახსნები, გვიან გამოხატავს, როგორ არ აქვს თხისქას განცდები, უბრალოდ გვიან გამოხატავს, თავდაჭერილი არის, ხო, ეს ზედმეტად სერიოზული არის, რომ მან სიცილკისკისები და აი ძალიან გრძნობებში გადაშვებები ნახოს ერთადერთი თუ არ არის იქ ნეპტუნი მაგალითად ვენერასთან კავშირში, ხო, ნეპტუნური თევზური ენერგია, ილუზიები და ან მე-12 სახლი თუ არ არის, მაინც ეს სტრუქტურული ვენერა არის, მას უხდება შარმი არის მისი, აი ეს რა თავდაჭერილობა, ეს სერიოზულობა, კარგი ორგანიზატორული მონაცემები აქვს და აი უხდება ის გარემო, თუ აი შარვალ კოსტუმით საათღაც ოფისში დადის. ეს არის, ნუ ფაქტიურად, ფანტასტიურად ამუშავებული ვენერა, ესე ვიცახით. ვენერა მერწყული საერთოდ რადიკალურად განსხვავებული არის, ვენერა მერწყული ეს არის თავისუფალი, მიყვარს ის, ვინც თანაც თანამოაზრე ვარ, მეგობარი უნდა იყოს ჩემი, შეიძლება შეჩაყარებული, შეიძლება მე ძალიან უყვარ ვარ კოლექტივს და მიხდება ეს სოციუმში ბევრი მეგობარი რომ ყავს ეს მარტო სასიყვარულო ურთიერთობები ხო არ არის ეს არის გარემო სად უხდება ამას რა გარემო უხდება ხო და მერწყული მე-11 სახლის ეს არის სოციუმი ეს არის მეგობრები თანამოაზრეები ხიარული ადამიანი ძალიან თავისუფლების მოყვარული არის მაგალითად სოციალური არის ძალიან ახლა თუ არ არის სატურნი იქ ჩართული მაგ შემთხვევაში ხო
ერთი ნეგატივი შეიძლება კონდეს ვიღაცისთვის ნეგატივი, თორე ზოგადად თავისებური თვით გამოხატვა აქვს. აი ვენერა სასწორისთვის, ვენერა ლომისთვის, ვენერა კუროსთვის ძალიან შეიძლება პოტენციურად ძალიან უგემოვნოთ იცვამდნენ მაგალითად და სინათლეში ვენერა მერწყვლისთვის ეს იყოს თვით გამოხატვის ორიგინალური მცდელობა. აი შეიძლება აბსოლუტურად განსხვავებულად მეცოს ძალიან თავისუფალი სტილი, ძალიან ესეთი როგორ გითხრათ, არ არის ეს ძალიან ისეთ სექსუალური ენერგია ან მომხიბვლელი ან დახვეწილი ფორმები, როგორც ვენერა სასწორი ან თხის რქა არის, ხო? ეს არის აი რაღაცები მივიცვი, მოვიცვი და გავარდი სახლიდან, ხო? აი და უხდებათ საქმე მაგაში არის. ხა მე რო ჩავიცვა ისე როგორც ვენერა მერწყვლი ისმევს, ნუ აი ეს იქნება ანეკდოტი უბრალოდ ისეთი სასაცილო შეიძლება ჰაბიტუსზე ვიყო. აი ვიხდება ვენერას ზონაში. ის შარვალ კოსტუმით ვენერა თხისქას უხდება, რა ძალიან შეიძლება არ მოხდეს, ახლა ვენერა მერწყულს ეს იქნება, ნუ ძალიან სასაცილო. ამიტომ აი უხდებათ ის აჯაჯულ-დაჯაჯული, ან უხდებათ ის ძალიან სუბუქი, თავისუფალი გამოხატვა. შეიძლება მეშვიდე სახლში იყოს ან სასწორები ქონდეს ადამიანს და აღარ იყოს აქ აჯაჯულ-დაჯაჯული სიტყვაზე, ხო? და შეიძლება იყოს თავისუფალი, შინაგანად ემოციურად ძალიან თავისუფალი. მსგავს ასპექტს იძლევა ვენერა ურანი. ჰარმონიულ ასპექტში ეს არის ადამიანი, რომელიც გრძნობებს ძალიან თავისუფლად გამოხატავს, ძალიან უპრობლემო, ძალიან სოციალური არის, ძალიან ლიბერალი არის მაგალითად და ძალიან ოკეი აქვს ეს ენერგია. კვადრატურა ნეგატიური ასპექტი, ეს არის ემოციურ კონტაქტს ვერ ვახდენ ვერავისთან. აი ის რომ მე ვიღაცასთან დიდხანს ვიყო და ემოციური სტაბილობა შევქნა, არა, ურანელები გარბიან ადრე მთვარესის რო ვილაპარაკე, იქ თუ ემოციური გაქცევა არის, მაგალითად მთვარის შემთხვევაში, აქ გრძნობადი გაქცევა არის. ან მე ძალიან მინდა ამ ადამიანთან ემოციური კონტაქტი ვერ ვახდენ, იმიტომ რომ გამირბის პარტნიორი, ან და ბოლოს ფიქრობენ, რომ ალბათ ესეთი ურთიერთობა უნდა მქონდეს ან დროებითი, ან რომ არ მეკუთვნოდეს. ხშირი არის ცოლქრობაში აი გაქცევაზე რო არიან პარტნიორისგან მაგალითად და აი მე ჩემთვის ვარ და არ მინდა მასთან ინტენსიური, ანუ არ მიტოვებს იმის შანსს, რომ მე მასთან ემოციურ კონტაქტზე დიდხანს ვიყო. ამიტომ ეს ცოტა ნეგატიური ასპექტი არის, შფოთვის პლანეტა არის ურანი და ვენერასთან შემოდის, აფუჭებს საკმაოდ აი ამ ვენერას აი სიმყუდროვის და გრძნობების ენერგიას, ხო, ეს დაიმახსოვრეთ გარკვეულწილად და ხშირად პრობლემები არის, რომ აი თანამოაზრეები, მეგობრობა, აი ძალიან ერევათ რა სასიყვარულო გრძნობები და აი მე მიყვარდება ის, ვინც ჩემი თანამოაზრე არის, ვინც მე მეგობრება, ჩემთვის მეგობრობა არის სიყვარული. აი ესეთი რაღაცა აქვს ხოლმე ვენერა მაგალითად მერწყულში როცა არის. ვენერა, როდესაც თევზებში არის მეგობრება, ხა ზოგადად დომინანტად ითვლება ვენერა თევზებში, იმიტომ რომ თევზებს მართავს ნეპტუნი, ნეპტუნია უმაღლესი ოქტავა არის ვენერასი. ვენერა თუ არის ესეთი სიყვარული, აი ძალიან მიყვარს მაგალითად აი ეს ბალახები, ეს ყვავილები, აი ეს ადამიანი ანას შემდეგ ნეპტუნი ეს არის საკოსმიური სიყვარული, ხო, საერთოდ, რომ აი მე რაღაცნაირად ისე ვარ სიყვარულში, აი ღვთიურ რაღაც ჭეშმარიტებას ვხედავ. აი აქ შეიძლება გავიდეს ვენერა თევზი, რომ ზოგჯერ ძალიან გავს ნეპტუნთან ესეთ ასპექტს, ნეპტუნმაც და თევზებმაც ის იდეალიზირება გრძნობების, იდეალიზირება სიყვარულის, იდეალიზირება პარტნიორების მაგალითად. და გარემოსი არ არის მარტო ვენერა სასიყვარულო სფერო, შეიძლება აი მე რაც მიყვარს აი მთელი გულით ვაკეთებ, მთელი არსებით ვაკეთებ. ხშირად ყავთ მუსიკოსებს მაგალითად ვენერა ნეპტუნიან, ვენერა თევზები, ან მე-12 სახლი. ხშირად ყავთ ისეთ ადამიანებს, რომლებიც ძალიან გრძნობადები არიან, შემოქმედებითები არიან და ემოციურად თითქოს ჩაკეტილია ეს ადამიანი, მაგრამ ამ სიჩუმეში გრძნობს ყველას და ყველაფერს გარშემო, ხო? ძალიან ითქვიფება სხვების გრძნობებში და ზოგჯერ ნეგატივი ეს არის, თუნდაც ჰარმონიული ასპექტი რო იყოს ვენერა ნეპტუნის, რომ იკარგება სხვების გრძნობებში. ძალიან ემპათიური ხდება ადამიანი, ვარდისფერი სათვალე რომ იკეთია, აი ძალიან დიდად და არ მინდა რეალობის დანახვა, ხო? ზედმეტად უხეში შეიძლება იყოს ჩემთვის რეალობა ის, რომ ეს პარტნიორი არ შემეფერება, ის, რომ ეს პარტნიორი ნეგატიურია, ან თავისი ინტერესები აქვს, აი ნეპტუნი აქვს, აი კარგი რა მოხდა მერე რა და მაინც აყარელია და აი ესეთი ხმა
შემოდის ხოლმე, როცა არის შეერთება მაგალითად, ან როცა არის კვადრატურა, ან ოპოზიცია, აი ეს ხმა შემოაქვს ნეპტუნს და თევზები უბრალოდ ეს არის, რომ მე შემიძლია ძალიან მიმტევებელი ვიყო, ძალიან სხვაშორის ქველმოქმედების სფერო უხდებათ ძალიან, შემოქმედებითი სფერო უხდებათ ვენერა თევზებს და რაღაცა ის ფსიქოლოგიური უნარები, რომელიც აქვთ, აი ძალიან უხდებათ, იზიდავენ ადამიანებს და თითქოს მათი ვენერა ამუშავებს სხვების, ოღონდ უფრო ჩუმად, ემპათიურად სხვების ენერგიას ამუშავებს აქ და ძალიან ძლიერი ესეთი თვითსხვერპლი შეიძლება გამოუვიდეთ გრძნობებში. ეს არ არის ეგოისტური ვენერა, რომ აი ჩემს ინტერესებს უნდა ვიფიქრო. ან манипуляციური ენერგია, ეს არის პირიქით ზედმეტად გამცემი ენერგია, ზედმეტად მიმტევებელი, რომელიც შეიძლება საზიანოთაც იყოს მისთვის, ხო? და ვენერა ნეპტუნი როცა შემოდის აქ შემოდის აი ეს გაუგებრობა, სად არის ჩემი გრძნობები, სად არის სხვების გრძნობები. აი თუ ვენერა სატურნი ერთად არის ის, რაც თქვით ახლა თხის ხაზზე, ხო, ეგ დამოვიწყდა სატურნის თემა მეხსენებინა. ეს არის რომ მე ძალიან ცივი ვარ საზოგადოებაში, სატურნმა ეს ის მე ძალიან ამპარტავნად ჩანვარ, ან ძალიან ზევიდან უყურებ ყველას, იმიტომ რომ მე მევხერხულება ემოციების გამოხატვა. აი აქ შეიძლება იგივე იყოს ვენერა თხის ხაზზეც, რომ მე ჩაკეტილი ვარ შინაგანად, ან მე უიღბლობის განცდა მაქვს, რომ სიყვარულში მე არ მიმართლებს, ხო? მაგრამ ნეპტუნმა ეგ იცის ზუსტად, რომ მიმართლებს, არ მიმართლებს, მე სიყვარულზე ვარ შეყვარებული. ზოგჯერ ეს არის, ან გრძნობებზე ვარ შეყვარებული, ან რასაც ვაკეთებ, ის საქმე იმდენად მიყვარს, რომ აი ყველაფერი ჩემთვის როგორც შთაგონება ისი არის, ხო? ეხლა თევზები არის, მაგალითად, შთაგონების ენერგეტიკა, ვენერა გრძნობები და აი ჩემი გრძნობები იღვიძებს, როცა რაღაც შთაგონებაში ვარ, რაღაცა წარმოსახვაში ვარ, რაღაც ოცნებებში ვარ, ხო? აი აქ იხსნება ხოლმე ვენერას ენერგია და ვის როგორ აქვს? მე თუ მკითხავთ, ახლა ორივე ერთად არის, ნეგატიურ ასპექტში უბრალოდ ეს არის, რომ ყველა ურთიერთობა მისტიური გონიათ და ყველა გონიათ, რომ აი ეს არის, ანუ იდეალიზირება, თავის მოტყუება იქ, სადაც, ახლა მართლა ჰარმონიული ასპექტი იმით განსხვავდება, რომ მე არ ვიტყუებ თავს, ვიცი რომ ეს ილუზია არის, მაგრამ ისე მომწონს ეს ოცნებები, ისე მომწონს ეს გრძნობები, რომ და იყოს ესე. კვადრატურა, ოპოზიცია, ეს არის, რომ მე არ ვიცი, მე მართლა მგონია ეს იდეალური სიყვარული, მე მართლა მგონია ეს იდეალური ურთიერთობები, ადამიანურ ურთიერთობებშიც იგივე არის და მე აღმოჩნდება, რომ რაღაცეები ვერ გავიგე, სადღაც დავიკარგე, სადღაც ავიბლარე. ბლარი, ანუ ეს ნისლი, ეს არის მაგალითად ნეპტუნური თემა და ზოგჯერ შეიძლება გრძნობებში დაიკარგოს ადამიანი, რეალობასთან დაიკარგოს, ეს უფრო ნეპტუნის შემთხვევაში არის, ხო, ესე და მანდ არის ხოლმე მე ძალიან მნიშვნელოვანი მუშაობა, რომ აი სად არის ჩემი გრძნობები, სად არის პარტნერის გრძნობები ვნახო, სად არის ჩემი შინაგანი ემოცია და რეალობა, რამდენად ემთხვევა ეს ერთმანეთს, ხო? აი აქ არის ხოლმე მე სამუშაო ვენერაზე და აი მე რაღაცეები ლაგდება, იცით, იმიტომ რომ ვენერა ეს ყველასთან ურთიერთობა, ხა მე თქვენთანაც რო კომუნიკაციაში ვარ, ვენერაც არის აქ ჩართული აუცილებლად. აქ ის რაღაც ჰარმონიული კომუნიკაცია იქნება ეს, როგორ გამოხატავს ქალითან თავის თავს, ეს ვენერა არის აქ ჩართული და ყველაფერი ერთად ჩვენ ურთიერთობაში შევდივართ, ყველაფერი არის ხოლმე აქ ჩართული. ცნობიერება მზე, მე რას ვაცნობიერებ და როგორ გამოვხატავ ფსიქოტიპს, თუ არა ეს არის ამ ყველაფერს მე სხეულებრივად როგორ ვხარშავ და როგორ მაქვს კონტაქტი ჩემ შინაგანთან, რასაც ვამბობ, მაგალითად, მაგიტომ არის კონსულტაციაზე რომ მოდიან და საერთოდ სხვაგან რო არიან და რომ მეუბნებიან, კი, მე იქა ვარ და სხეული სხვაგან არის, ეგრევე გრძნობა. სხვა შეიც აი აქ ასტროფსიქოლოგიაში იმდენი რაღაცის გაგება შეგვიძლია ადამიანზე უბრალოდ ხელს რო უყუროთ, ან მის სიტყვებს უსმინოთ, ან მის ქცევაზე დავაკვირდეთ, ხო? აი მთლიანად ჩანს ხოლმე ადამიანი, მან და მართლა რეალობასთან სად არის შიგნით და გარედან რას ეჩვენებს, ხო? და ვენერა ეს არის, რომ მე აი ამ ჩემ მომხიბლელობას როგორ ვიყენებ, რა მომდის, იმიტომ რომ ქალური ენერგია არის ვენერა, ხო და მოვიდეს ჩემთან ეს ყველაფერი. რა მომდის მე და სად ვარ მომხიბლელი, ხო, სად ვავლენ ამ მომხიბლელობას არის მე ეს ვენერას ჩართვა. იქ მე მარსი არის, მე როგორ გამოვხატავ აი ამ ჩემს ბრუტალურ ენერგიას, ბრას, აგრესიას, მაგალითად, ბრძოლის უნარიანობას, ხო? აი ეს უკვე მარსიანული ენერგია არის და მე იუპიტერი არის, მე მაგალითად როგორი ღირებულებებით გამოვდივარ საზოგადოებაში, რისი მოსმენა და სწავლა სიამოვნებს, რაში
მაგ ინტერესი, სოციალური ინტერესი, ხო? იმიტომ რომ იუპიტერის სოციალური ინტერესები არის, ხო? და სატურნი ეს არის უკვე ამ სოციუმში, მე როგორ შემიძლია ადგილი დავიმკვიდრო, ხო? გავმყარდე აი ამ სოციალურ იუპიტერში, რომ მე რაღაცებს სწავლობ, მე რაღაცებს ვითარდები და სატურნი გრაუნდი მჭირდება, რომ ეს ყველაფერი რეალობაში შევიტანო მე. აი მთელი ასტროლოგიური კომბინაციები, ხა ძალიან მოკლედ რო გითხრათ, არის ეს და აი ვენერას აქ ეს ადგილი უკავია, მეგობრებო. აი ამ ყველაფერს როგორ აღვიქვამ გრძნობადად, ხო? ანუ ურთიერთობებში როგორ ვარ გრძნობადად. აი ეს არის მთელი ამბავი ხოლმე და იმედია და გაინტერესათ ეს ვიდეო. ვერ ვინძრევი აი ამ ჩემი კატის გადამკიდე, რომელიც ისეთ კბილად ძინავს, რომ წარმატებებს გისურვებთ, მეგობრებო, ველოდები ხოლმე თქვენ კომენტარებს და დამიწერეთ, რას ფიქრობთ ამ ყველაფერზე, შემდეგ მარსზე ჩაგიწერთ სხვათა შორის აუცილებლად და ნელა ვეცდები ესე პლანეტებს მივყვე და უფრო გაცნობიეროთ თქვენი პლანეტები, რას გეუბნებათ თქვენ შესახებ, ხო და თქვენ გარემოზე ამავე დროს და წარმატებები მეგობრებო დროებით.